Parliament chose que d'ailleurs on connaît projets gangélor, on lit que ça doit être la sacrée courte ne va pas exploser. Ça quand on sort les mêmes zones de police, ça quand on double initiative, texte mais ça se met très haut le péril, ça s'amortisse ne va pas plus garer chez Ojax Berchekmis. Chaque fois que monsieur le président s'est Normal, tout ça, il y a un process. Ici, il y a un calibre de l'eau, il y a un système de l'eau. Адреу ასაკში ქორწინებას სახალხო დამცველის აპარატჩიც უარყოფითად აფასებენ. Ამიტომ ომბუდსმენის ოფისის ინიციატივით ახალი საკანონმდებლო პროექტი შემუშავდა. Კანონპროექტის თანახმად 16 წელს მიღწეული პირების ქორწინება მხოლოდ სასამართლოს თანხმობით იქნება დასაშვები. Საქართველოში საკმაოდ მაღალია ადრეულ ასაკში ქორწინების შემთხვევები. ხშირად მშობლები თავად ხდებიან ასეთი ქორწინების ინიციატორები. Სახალხო დამცველმა მნიშვნელოვნად მიიჩნია ამგვარი ცვლილების დატარება. Სასამართლოს მიერ განხილვა გენა ხომ არ აქვს იძულების ქორწინების იძულებას ადგილი. Ნამდვილად არსებობს თუ არა ის მიზეზი, რის გამოც ეს პირები უნდა დაქორწინდნენ, მოგვცემს რეალურ შედეგს ადრეულ ასაკში ქორწინების პრევენციის საქმეში. Პროექტმა საკომიტეტო მოსმენები უკვე დაიარა და პლენარულ სხდომაზე განსახილველად მზადარი. Კანონმდებლების განმარტებით ომბუდსმენის ინიციატივა ადრეულ ასაკში ქორწინების პრევენციას ხელს შეუწყობს. Შობლები, რომელთა ხდებოდა ხდებოდა ქორწინების რეგისტრაცია, ხშირად ბოლოდაც სარგებლობენ ამუფლებით და ისინი იღებენ საკუთარი შვილების ნაცვლად გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ისინი თვლიან, რომ მაგალითად ქორწინება შვილისთვის არის ამ შემთხვევაში უკეთესი, უზრუნველყოფენ ამით ცხოვრებას და ასე შემდეგ. Ამიტომ ვფიქრობთ, რომ სწორედ არასრულწლოვანთა ინტერესების დაცვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიზღუდოს ქორწინების უფლება. Ეს კეთდება იმისათვის, რომ მაქსიმალურად გამოირიცხოს იძულე ბიტი ქორწინება და სასამართლოს ყველა საშუალება ექნება გაარკვიოს სასამართლოს ხდომაზე მოხდა თუ არა იძულება. Სტატისტიკური მონაცემებით 2014 წელს არასრულწლოვანთა ქორწინების 659, 2015 წელს 6 თვის მონაცემებით კი 265 შემთხვევაა დაფიქსირებული. Ახალი საკანონმდებლო ინიციატივის მიხედვით 16 წელს მიღწეული პირების ქორწინების უფლებას სასამართლომ მხოლოდ ერთ, გოგონების ორსულობის შემთხვევაში გასცემს.